ახლა დიდი სიამოვნებით გამოაცხადებ, რომ სიმღერას მამაზე შეგვისრულებს კესანე დავრიანიძე. მარიამ ალექსანდრია გამოგრჩა? უკაცრავად. მამაზე სიმღერას შეგვისრულებს მარიამ ალექსანდრია და კესანე დავრიანიძე. როცასად მე მიდიხარ, თითქოს ვისი ბრალია, ცოტა გული მწდება, როცა ჩემთვის არაგცალია. ჩემ მამა ნიკო, ამას პიდები, კაკა ხარებლამ გავისდები. როგორ ვამახობ, როგორ მჭირდები, გეთყვი როცა დიდი ვიქნები. ამ რაც რაძამეთი მინდა სულ ერთად ვიღოთ, სიხარული გავიღოთ, როცა თამაშდავ ამ თავრეთ, მინდა ისევ დავიწყოთ შენთან ერთად. მე ნახოს ჩვენი მთა დაბარია, უშენოდ ვარ მოწყენილი შენთან სულ მიხარია. ჩვენ სადაფლო ბანაკ შემოერთდება სამეგობრო: ზუკა, ნუცა და თეკი.